ერთგვარად ჩემო ძვირფასო საზოგადოებავ. მესამე ადგილი. დიოგენეს მხარდაჭერა და ასე შემდეგ და 500 ლარი. 500 ლარი არ შემეშალოს, ხო წარმოგიდგენიათ რომ შემეშალოს ამ. ზუსტად ვიცოდი, მაგრამ კიდევ ერთხელ ნათია ფურცელაძე ბაღდატი. ნათია ფურცელაძე ბაღდადის ძირძველი სკოლა. ნათია, თქვენ გადაიცით რა ქალბატონო თამარ, თუ შეიძლება ამდენი ეხლა. ნათია ყუთი არ დარჩეს მერე. მეორე ადგილი. მეორე ადგილი და 700 ლარი დიოგენესგან. მიდის სვანეთში, სოფო ქუხილავა. კი ბატონო, შემდეგი. ნებისმიერ შემთხვევაში, ესე იგი თქვენ ორ შორის არის 1000 ლარი და გრან-პრი, ესე იგი ვიზიტი კელნში. მოდი მე ეხლა ესე გავაკეთოთ ერთ ბაშად, ქალბატონ თამარ, თუ დამეხმარებით, თუ შეიძლება. კარგით, მოდით, ხო, ჯერ არა, მოიცა, ჯერ უნდა წარმოგიდგინოთ, რა შესანიშნავად გამოიყურება ეს ბილეთი. ბილეთი კელნში. ხო, ეს ჩვენი კრეატიული გუნდის დამსახურებაა ერთობლივი მუშაობის. ხო და 1000 ლარი და ბილეთი კელნში. ცალ-ცალკე 1000 ლარი და ბილეთი კელნში. ორი სხვადასხვა რაღაცა. დააიყო ქალბატონ თამარ, მძიმე არ დამჭირდა ამიტომ. მოკლედ, ვინ, რა საინტერესოა, აბა? ეხლა აპლოდისმენტებზე იმას ვერა. მოკლედ რა, თამარ, აჰა შენ. თამარ.